ნარკომფინის სახლი პროექტდება, კეთდება ღანის ანტიპოდი, ასე ვთქვათ. სადაც რეალურად ისეა დაგეგმარებული სივრცეები, რომ უბრალოდ იქ მცხოვრები, ვთქვათ, ოჯახი არის არა ოჯახი, არამედ არის ადამიანთა სიმრავლე. აი ეს ნეგატიური მაგალითი გვიჩვენებს იმას, რომ არქიტექტურას შეუძლია როგორც კარდინალურად უარყოფითი, ასევე დადებითი, ვთქვათ, როლი შეასრულოს და ელემენტარული ტიხრის დაგეგმარებაც კი წყვეტს აი ამ კომუნიკაციას. ტიხარი, ვთქვათ, ფანჯარა და ასე შემდეგ, ყველაფერი. და ეს თვითონ მოწოდება მინდა განვახორციელო, რომ აი ამ დეტალებამდე უნდა ჩავიდნენ ჩვენი კონკურსის მონაწილეები აუცილებლად. სივრცის მოდელი წყვეტს ყველაფერს და რა თქმა უნდა, ბუნებრივია. დიახ, მე მართლა მიმაჩნია, რომ საცხოვრისი უნდა იყოს პატარა ტაძარი, აუცილებლად.